მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სოცი და ვიყოფებით მაღაზია ელექტრონიკაში. მინდა წარმოგიდგინოთ Samsung-ის მტვერსასრუტი, რომლის მოდელიც ქვემოთ გამოშვება აღწერა. შეგვიძლია დავიწყოთ განხილვა. Samsung VC18M31B0HN. წარმოგიდგენთ ლამაზი დიზაინი Samsung-ის ახალ მტვერსასრუტს, რომლის რავი 1800 ვატი, რაც შეეხება შესრუტის ძალას, აქვს 380 ვატი. საკმაოდ მძლავრია, არის კონტეინერზე და აქვს დაბალი ხმაურის მაჩვენებელი. რაც შეეხება მართვას, შესაძლებელია ხელიდანაც მართოთ. იგი არის HEPA ფილტრზე, რომელიც არ გამოყოფს გარეთ მტვერს და მაქსიმალურად ინარჩუნებს შიგნით. ასევე არც სუნს გამოყოფს გარეთ. მას მოყვება დამაგზელებელი მილი, დრეკადი მილი, ლამინატისთვის და პარკეტისთვის საცმი, ასევე იატაკისთვის და ხალიჩისთვის საცმი და ჯაგრისი კუთხეებისთვის. ну сакмао დიდი კომპლექტაცია მოყვება მას. მოდი ბოლოს შევხოთ გარანტიას, მას აქვს 1 წელი გარანტია. და არ დაგავსეთ გამოიწვიოთ ჩვენი YouTube არხი ელექტრონიკა, დააჭიროთ წითელ subscribe ღილას, გააქტიროთ ზარის ღილა კიდე მოიწონოთ ჩვენი ვიდეოები და დაწერეთ კომენტარებში თუ მომდენო ვიდეოში რის განხილვას ისურვებთ. მე კიდე დაგემშვიდობები და მომავალ შეხვედრამდე. დროებით.